თბილისში გაჩნდება უბნები, ადგილები და დასახლებები, სადაც ქართულ ლაპარაკს ვეღარ გაიგებ. მაგისკენ მივდივართ. აი, ესეთ ადგილას ვცხოვრობ და მოდი პაკისტანში ვიზო. მოდი ისლამური ქვეყნებიდან ერთი 6 მილიარდი გლიჯოთ რა, მე რა კაცო. მიწას ზურგზე ხوار მოიკიდებენ. მოდი, როგორი სიტუაცია შევქმნათ, იცი? ვიღაცა ქართველი კურიერად რომ მუშაობს გლოვოში ან ვოლტში, იმდენი პაკისტანელი, ინდოელი ჩამოვიყვანოთ, რომ ქართველი ვეღარ მუშაობს. იმიტომ რომ ის თავის ქვეყანაში ისეთ პირობებში ცხოვრობდა რომ აქ დღეში 3 ლარზეც მუშაობს და ქართველი ხა დღეში 3 ლარზე ვეღარ მუშაობს და ეს ქართველები გამოყარეს და შენ ხა სახში ზიხარ შაურმა გამოიძახე ვიღაცა ინდოელი პასუხობს 99% და ეგ არა მაგაზე არ ვილაპარაკოთ კაცო ეგ არ არის საფრთხე კურიერების სექტორი ეს საკმაოდ ცხვილი სექტორია კაც უზარმაზარი თანხატრიალებს ამ ყველაფერში და ეხა უკვე ფიქრობს ეს ვიღაცა ვაჭარი რომ ბიჭო ეს ქართველები ჯვირად მუშაობენ ჯერად ჯვირად მუშაობენ რა გვინდა ეს ქართველები რა მოდი შემოყარე ეს ინდუსები ასე ფიქრობს ის იმიტომ რომ ჩვენ ვაჭრები გვმართავენ და ვაჭრების ინტერესი არის ფული